ქვეყანაში სიძულვილის ახალი დოზები შემოვიდა. ქართული ოცნების ოფიციალურ გვერდზე დაიდო ვიდეო, რომელიც მოგვიწოდებს დავასრულოთ ნაცები. არადა 14 ოქტომბერს ღარიბაშვილი იძახდა: მეტი სიყვარული გვჭირდებაო. 14 ოქტომბერს. როგორ ჩანს, კოცები 4 დღეში მიხვდნენ, რომ სიყვარული მათი ძლიერი მხარე არ არის. და დაუბრუნდნენ ისევ სიძულვილის თესვას. სწორია, რაც არაა შენი საქმე, შეეშვი ძმაო. რა სიყვარული? რაც იცი, იმას მიაწექი. დავასრულოთ, ამოვწყვიტოთ, ამოვბუგოთ, ამოვშანთოთ. ყველა, ვინც არ გეთანხმებით.